ვაჟა იღებს ბურთს, ვაჟა, შენ უტევბეგოს. ესეგებია. რაც თავი ახსოვს რაგბი მის ცხოვრებაში სულ არსებობდა. მამა დავით კილასონია ჯერ საბჭოთა კავშირის ნაკრებში თამაშობდა. მერე საქართველოს პირველი ნაკრების მწვრთნელი იყო და ოვალურ სამყაროში მის სახელს უამრავი სიახლე უკავშირდება. სულ რაგბის აურა იყო რა. მამა, მამას მეგობრები, ყველაფერი ლაპარაკი ამ სპორტის ირგვლი. ისევე როგორც ხდება ხოლმე ეს რომ მოგწამლავს მორჩა, მერე ყველაფერი ამის ირგვლი ვარი რა. სულ ამის ირგვლი ვარი და მე არ მინახავს მამას თამაში. იმიტომ რომ ნუ გვიან დავიბადე, мама მაგდროს უკვე აღარ თამაშობდა, მაგრამ ვიცი სხვა უცხო ხალხის გადმოცემები და ვიცი რომ მართლა ძალიან მაგარი მოთამაშე იყო და იყო ძალიან პროგრესული. ეს პროგრესული თავი ბოლომდე დარჩა რა, ახლის დანახვა, რაღაც ახლის მიღება ყოველთვის შეეძლო. დავით კილასონიას ლეგენდებად ქცეული ისტორიები ამ სიუჟეს სცენარად გაყვება. ისე როგორც მამისლანდი მის ცხოვრებას. ყოველ ჯერზე საბჭოთა კავშირის ჩაკეტილ სისტემაში ევროპული ნაკრების ჩამოსვლა დავით კილასონიასთვის იყო შანსი. შანსი რომ ქართულ რაგბიში სიახლე შემოეტანა. მამამ ნახა მიკი კუინი, მაგათი 10 ნომერი როგორ ურტყავდა ფეხს, ანუ გვერდული დარტყმით ესე. მანამდე აქ გავრცელებული არის ბურძდებენ და პირდაპირ აი წვერით ურტყავენ და მაგითი დაიწყო დარტყმა და გახდა 78 წელს საერთოდ ლოკომოტივში. ლოკომოტივი ძალიან მაგარი გუნდი იყო, თბილისის ლოკომოტივი, თასიც მოიგო, мама იყო ბომბარდირი. ანუ ძალიან მაგარი სეზონი ჰქონდა. კიდე მან ნახა რომ არის ბურთის დაქნევა. მაგაზე იყო რომ საბჭოთა კავშირის ნაკრები რუმინეთს ვეთამაშებდი და ეგ დაქნევა გავაკეთეო და ერთი რუმინელი გადავიდაო და 6 ჩემი გუნდელი გაყვაო და მცდელმა ვითხრაო რომ ეს არ გააკეთო და ცხოვრების ბოლომდე იყო ამ სპორტის ფანატიკოსი რა. ხულიგნურ თამაშს ჯენტლმენურად თამაშობდა. რაგბის ღირსეული წესები ცხოვრობდა და სწორედ მაშინ როცა ქვეყანას უჭირდა ერთ-ერთი მძიმე კადრის ნახვის მერე აფხაზეთის ომში წავიდა. ჩაალაგა ჩუმად და წავიდა. იქიდან რომ ჩამოვიდა რა ისე იყო რა მძიმე ხასიათზე იყო. ძალიან და კედლისკენ იყო გადაბრუნებული 2 დღე ხმას არ იყო და მე გადმობონდა და წავედით სოფელში გადავიდეთ საცხოვრებლად და გადავედით საცხოვრებლად სოფელში. ნოქალაკევში სენაკის რაიონი ჩემი სოფელიანო. ყველგან სადაც ფეხს დგამდა რაგბის გუნდის გაკეთებას ცდილობდა. ამბობდა რომ რაც არ უნდა კარგად გაეზარდა შვილები, ცუდ საზოგადოებაში ისინიც ცუდები გახდებოდნენ. ასე აჩუქა ჯერ ნოქალაკევს და მერე უქროსუბანს ოვალური ბურთი. ჩემი სარაგბო კარიერა იყო ესე რომ თამაშობდი სოფელში ნოქალაკევში ჯიხა იყო ესეთი კლუბი. მერე ვთამაშობდი თბილისში ოქროსუბანში, ოქროსუბანი ერქვა გუნდს. მერე იყო ტექნოვირსი, რომელიც მე თესეოდ გადაკეთდა და ბოლოს დავამთავრე თამაში არმიაში. 2006 წელს 9 თვით ვიყავი სამხრეთ აფრიკაში, მე და ჩემი ძმა ცხოვრობდით დურბანში და სწავლობდით დურბანის სარაგბო აკადემიაში. ეგ არის მოკლედ რო ვთქვათ რა, ჩემი ასე ვთქვათ კარიერა დიდი არაფერი. მამას ჩრდილიც არ ყოფილა რა. არმიის მერე იყო მწვრთნელობა. რთული, შრომატევადი, თუმცა საინტერესო. ჯერალიკა, მე 19 წლამდელები. Ну, ძალიან საინტერესოა. ჯერ ერთი ის, რომ ყოველ წელს ახალგაზრდებთან გაქვს საქმე და ეს მე მგონია, რომ ახალგაზრდობას გინარჩუნებს რაღაც მხრით რა, ცოტა და მე გამოწევა თვითონ რაც უნდა გვეთამაშა იყო ჩვენთვის ძალიან რთული, იმიტომ რომ ну 4 ჯერ 20 წამდე თამ სოფლიოზე დარჩენა ზედიზეთ ეს ძალიან მართლა რთული ამოცანა იყო და ну აი თუ რამე შეიძლება მართლა ამაყი ვიყო შეიძლება ითქვას რომ აი მაგ ჯგუფის წევრი რო ვიყავი და მეც რაღაცა მიმიწვის მაგ იმაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და სამი მთავარი რამე რის გარეშეს დიდ სპორტსმენს ან ასევე დიდ მწვრთნელსაც გაუჭირდება ეს არის შრომის მოყვარეობა, ეს არის ნიჭი და ეს არის რა თქმა უნდა იღბალი რა. აი ახლა შე სამი კრიტერიუმიდან შრომის მოყვარეობას და ნიჭს მარტივად მოედანზე ატყობს. აი იღბალს რაც შეეხება, ეგ გამართლებაზეაო. უკვე წლებია ლადო კილასონიასთვის რაგბი თამაშის გარდა ცხოვრების წესად იქცა. წელიწადში 6 თვეს ახალგაზრდა მორაგბეებთან ერთად შეკრებებზე ატარებს. აქვს ამას რაღაცა თავისი აი ჯადოსნური აურა თუ რა ვიცი რა შეიძლება დაარქვა რომ
ის გემო არ გავიწყდება არასოდეს რა და ნუ ეგ არის რა მე მწნელობასაც მაგიტომ მირჩევი იმიტომ რომ ის გემო აღარ არის მაგრამ ყველაზე ახლოს რაც შეიძლება იყოს მაგასთან ეს არის რა რაგბის ოვალური სამყაროს გარდა ლადო კილასონიას ცხოვრებაში არსებობს ლიტერატურაც სტადიონზე უფრო გეფიქრებათ წერაზე თუ წერის დრო სტადიონზე რიტორიკული შეკითხვა იყო პასუხი ისედაც ვიცოდით მაგრამ მის თითქმის ყველა ციგნს ოვალური ხაზი გაყვება აი ეს ხაზი როგორია თვითონ მიხვდებით ალბათ უფრო წერის დრო სტადიონზე იმიტომ რომ სტადიონზე ძირითადად მთელი ყურადღება გადატანილი იმაზე რომ რამე არ გამოგჩეს და იმჩნევა მაქსიმალურად კარგად რაგბიზე არ წერდა მანამ სანამ სარაგბო ბლოგი არ შეუკვეთეს მერე სოციალურ ქსელში ლადო კილასონიას სპორტული და ლიტერატურული ზღაპრები გამოჩნდა. მიზანი ჩემი სულ იყო ხოლმე რომ და საერთოდ ალბათ წერის დროსაც ჩემი მიზანი სულ ეს არის რომ ზედმეტი რაღაცა იმეების გარეშე ადამიანს მოუყვე ამბავი, იმიტომ რომ ამბავი ყველაზე საინტერესოა ყოველთვის რა. ამოთახში მუშაობს. თაროებზეც ბევრ საინტერესო რამე შეხვდებით. მარკეს მორჩილაძე ცვლის. ფოლკნერს ფერგიუსონი. კი, აქ სპორტული ლიტერატურისთვის ცალკეთაროა. გვერდზე ბრონქსული ისტორიაა ოქროს უბნურად. აი ამძველებული პროექტორის უკან მისი პირველი კრებული ხობია. საბას ფინალისტებში საუკეთესო დებიუტის ტიტულით. თუ წერას ვიწყებ ხოლმე, ძირითადად მე სულ ვიცი დასაწყისი და სულ ვიცი ბოლო. სხვანაირად ნაკლებად გამომდის ხოლმე, რა ძირითადად ეს ორი რაღაცა სუნათელია ხოლმე. წერის პროცესი კიდე ნუ მარტივად შეიძლება რა თქვა რა. თუ ამაზე დრო ქრება რა. წერ და აწევ თავს და ბოლო ციგნი ჩემი ბავშვობის უცხო მუზეუმში ერთმანეთისგან განსხვავებული თემატიკის ესეების კრებულია. აკვება ცნობილ ან უბრალოდ მისთვის საინტერესო ადამიანებზე. რაგბიზე და მამაზე. ოვალური სამყარო მემკვიდრეობით ერგო და ის ისტორიაც კი სადაც მამა ნახსენები არ არის, მაინც მამაზეა. არი რაღაცები, რაც ჩემთვისაც საინტერესო იყო ამის დაწერა და ამისი გახსენება და ვფიქრობ რომ მკითხველისთვისაც საინტერესო უნდა იყოს. მაგალითად საქართველოს ნაკრების, საქართველოს საბჭოთა კავშირის ნაკრებში თუ არ ვთქვი მაშინ ერთადერთი ქართველი იყო, ცოტა ხანი მაგრამ ერთადერთი. რატო ქონდა რაღაც ეს პოტესტი და რატო დაიწყო ულვაში სტარება და ეს პატარა ისტორია გადაწდება ფიქრობ ამას მოყოლილი ამბავი გადაწდება საკმაოდ დიდ რაღაცას მე რა ამ ერთი შეხედვით ძველ ალბომში ქართული რაგბის ისტორია ფოტოებზე და ძველი გაზეთებიდან ამოჭრილ ფურცლებზე სხვადასხვა ენაზეა მოყოლილი ისეთი რამეებია შენახული რაც თქვათ მე უკვე ძნელი მოსაპოვებელი მაგალითად აი ეს არის мама ნახტომში აკეთებს პას ცხრანური სპასი იყო და ნუ მამას სავიზიტო ბარათი იყო ძალიან მაგრა აკეთებდა მას. ეს არის ილეთი რომელიც თანამედროვე რაგბიდან გაქრა უკვე რა. კი მაგრამ აქ არის შემორჩენილი ის და ესეთი რაღაცები აქ არის ძალიან ბევრი. ეგ არის და ეგ ეს უყარდა არ ეზარებოდა ამის კეთება არასოდეს. ხომ გითხარით? მამის ისტორიები ლეგენდებად მიყვება ამ სიუჟეტს. სხვა ციგნების მსგავსად ზუსტად იცის შემდეგი კრებულის დასაწყისი და დასასრული. დეტალებს ჯერ არ ამხელს. თუმცა ამ შემთხვევაშიც მისი მიზანი ისევ ამბების საინტერესოდ მოყოლა იქნება. ლიტერატურის მიზანიც ხომ სწორედ ეს არის.